როგორი დემოგრაფიული ვითარებაა საქართველოში? სტატისტიკის ეროვნული სამსახური ახალ მონაცემებს აქვეყნებს. ბოლო 5 წლის მაჩვენებლით საქართველოში მოსახლეობის რაოდენობა 758.800 მოქალაქით არის შემცირებული და 2016 წელს 3.720.000 ადამიანს შეადგენს. თუმცა აღსანიშნავია, რომ ეს რიცხვი წინა წელთან მიმართებაში გაზრდილია. რაც შეეხება კონკრეტულად აჭარას, რეგიონში 337.000 ადამიანი ცხოვრობს. თუ კი 5 წლის წინ ბათუმში 124.300 ადამიანი იყო რეგისტრირებული, ახლა ეს რიცხვი 154.600-ია. ქვეყანაში შემცირებულია ცოცხლად დაბადებულთა რაოდენობა. 2015 წელს ამ რიცხვა 59.259 შეადგინა, რაც 2014 წელთან შედარებით 1386 ახალშობილით ნაკლებია. შედარებით დამაიმედებელი სურათია აჭარის რეგიონში. აქ წინა წელთან შედარებით 6 ახალშობილით ნაკლები დაიბადა. რეგიონში გაზრდილია გარდაცვლილთა რიცხოვნობა. გასულ წელს აჭარაში 3.475 ადამიანი გარდაიცვალა, რაც წინა წელთან შედარებით 90-ით მეტია.